უფრო ცოცხალია. გენდალფი პრეზიდენტად. ეხლა ჩვენთვის საკულტო ფილმია ოჯახში, თითქმის ყოველ წელს უყურებთ ხოლმე. ჩვენ ასევე შეგვიძლია ვისაუბროთ იმ გავლენებზე, რაც ხელოვნების სხვადასხვა მედიუმში ჰქონდა ტოლკინს, მაგალითად ავიღოთ მუსიკა და ლედ ზეპელინი. უკმაყოფილო იყო შექსპირით, ამბობდა რომ იქ ელფებსო ცუდად იხსენიებსო. აქ არის ის მარადიული თემები, რომელიც დღეს ჩვენ ხელის გულზე გვაქვს, რა შეუძლია ძალაუფლებას. აქ შემოდის მერე სიამაყისა და სიმამაცის კავშირებიც, მაგრამ მთავარი არსი ეს არის, რომ არ გვინდა ხელისუფლება. არ გვინდა ეს ერთპარტიულობა რა. ეს დაახლოებით ეგეთი რაღაც არის, იმიტომ რომ ეპიკური რაღაცეები ხდება. თან იცით როგორ არის, თითქოს ისეთი სამყაროს ქმნის, რომ არა ხარ ნამყოფი იქ, მაგრამ ას შენია რა. ეს მითხრა სერიოზულად რა და საერთოდ გადამივარდა ამას მე ვუთხრა საერთოდ არ დაველაპარაკებ, იმიტომ კი არა ისიც საინტერესოა ალბათ, მაგრამ.